Arçevnebi gaqavda dğes es fraze xşirat kvesmis. Sakartvelos mashtabi tvitmartvelobis arçevnebis meore turi 15 munitsipalitetsa da 5 tvitmartvel khalakshi gaimarta. Miuxedavad imisa rom zestapunshi arçevnebi pirvelive turshi dasrulda, chven maints davinteresdit adglobrivi mosakhleobis azrit. Tu ras pikroben iseni imdinare movlenebze da shemtkhovitobis printsipit gamokitqva chavatarat. Sazogadoebis azri orad gaiqo. Zogitulis rom arçevnebma mshvit garemushi chayara. Zogits pirdapir miutit რომ მიღებული შედეგი მოსახლეობის უმრავლესობის აზრს არ ასახავს. რაც ეხლა აქ ტრიალებს, თუ გინდა არჩევდება, თუ გინდის, ეს არის საშინელება. ეს უბრალოდ არის საშინელება. ერთი მხრიდანაც და მეორე მხრიდანაც. მე საიდან ვიცოდი ხომ გაღაბდა, არ გაღაბდა. მე რატომ მეკითხე? მე უნდა შეეკითხო, ვინც იქ მონაწილეები არიან. არ ამგონია რომ გაღაბდა. მაგენ სულეგრე იყვენ. რა ვიცი, ვერ გეტყვი ვერაფერს. არა, არ გაყალბებულ არჩევნები, ძალიან მშვიდი და წყნარი სიტუაცია და ფიქრობ ეს ჭირდება სტაბილურობას, ჭირდება ამშენებლობას, ნამდვილად კი. ჩემი აზრით გაყალბდა, იმიტომ რომ ძალიან მინიმალური სხვაობაა საერთოდ ხმების დაცვის შემდეგ. ჩემი აზრით გაყალბდა. აი როგორ სიტუაცია ჩვენს ქვეყანაში ეხლა? ხმება ჩვენს ქვეყანაში ეხლა დაალაგებული სიტუაცია არ არის ნამდვილად. მოლოდინები ბოლო 20-30 წლის განმავლობაში როგორიც იყო ალბათ ისეთ. ძალიან დაძაბული. ფაქტობრივად ასეთ ამი არ მახსოვს, მაგრამ ესე დაძაბული ყოფილიყო როდესმე. ჩვენ ესე ძალიან გაყალბებით და ანუ თქო. თქვენ ფიქრობთ რომ არჩევნები გაყალბდა? კი. 100%-ით. არა მგონია, როგორი აღარ ათონა გაყალბება, ისე და ზოცხება მოიგებდა. ცოტათი გაყალბებულობა, ბევრი არაფრით. სიტუაცია არის დაძაბული, მაგრამ დაწყნარდება. როგორი პოლიტიკური სიტუაცია? არაფერი არ გიშველება ჩვენ რენდერ. არჩევნები შვილო კი არ გაყალბდა. მოიპარეს, არც მოიპარეს, წაგვართვეს ხელიდან. რატომ და ამას შეკითხვა? თქვენ და ნებისმიერმა ასაკისმა თუ განათლებულმა თუ ნაკლებად განათლებულმა ყველამ იცის არჩევნები როგორ მოხდა და რა მოხდა. წაგვართვეს ხელიდან არჩევნები ყველა უბანზე, ყველა ქალაქში, ყველა რაიონში. უნდა გადადგენ. არ წავლიან ნებით. მე 70 წელს მიტანებული პირველი ჩაუდგები ნებისმიერ თაობას, პირველი წავალი იმისთვის, რომ ესენი უნდა გადაცვინდეს. მოუსავალში თანაც, გაბრაზებული კი არა, გამწარებულები ვართ ხალხი უკვე. ახლანდელი პოლიტიკური მდგომარეობის შეფასება ისტორიკოს შალვა თავაძეს მთხოვეთ. ის ამბობს, რომ ქვეყანაში მდგომარეობა კრიტიკულია და თუ გავითვალისწინებთ იმ ეკონომიკურ ფონსაც, რომელიც საზოგადოებას სულ უფრო და უფრო მეტად აწუხებს, კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღება რაც შეიძლება სწრაფად უნდა მოხდეს. ოპოზიციას მიაჩნია, რომ ქვეყანაში არის პოლიტიკური კრიზისი. მე მათ გასაგონად მინდა ვთქვა, რომ პოლიტიკური კრიზისი თავისი განმარტება აქვს და არავითარი პოლიტიკური კრიზისი ქვეყანაში არ არის დღეის მდგომარეობით. ხოლო თუ შეიძლება ითქვას, კრიტიკული სიტუაცია ნამდვილად არის. ხოლო რატომ არის კრიტიკული სიტუაცია? ამაში ორივე მხარეა დამნაშავე, როგორც ხელისუფლება, ისე ოპოზიცია. ამიტომ თუ ორივე მხარემ არ შეცვალეს თავისი პოზიციები, ხალხი ჩავარდება უმძიმეს მდგომარეობაში. ოპოზიციამ უნდა გაითვალისწინოს და ხალხს უნდა უთხრას სიმართლე. თავის დროზე რა დააშავა და ბოდიში მოიხადოს უმცირე მაინც, ხოლო რაც შეეხება ხელისუფლება, მან უფრო ქმედით ნაბიჯები უნდა გადადგას, რომ ის ნდობა, რომელიც მას ხალხმა გამოუცხადა, ეს ნდობა არ დაკარგოს, იმიტომ რომ ქვეყანაში მართლაც არის უმძიმესი ეკონომიკური და სოციალური მდგომარეობა. შეგახსენებთ, რომ მეორე ტურის შედეგების მიხედვით, წალენჯიხის გარდა გამარჯვება ყველგან მართველმა პარტიამ მოიპოვა.